მოგესალმებით ყველას, დიდი მადლობა მოგზანებისთვის. დღეს ჩვენ საზოგადოებას გვინდა მივაწოდოთ ინფორმაცია, რომელიც შეეხება მელტონიანების საქმეს. მიღებული გადაწყვეტილების თანახმად, საქართველოს საერთო სასამართლოებში დასრულებული საქმის შემდგომ და საქართველოს პროკურატურის არაეფექტიანი საგამოძიებო მოქმედებების განხორციელების შედეგად ოჯახმა მიიღო გადაწყვეტილება ევროკონვენციის მეორე და ევროკონვენციის მეექვსე მუხლის სავარაუდო დარღვევის მოთხოვნით საქმე საქართველოს წინააღმდეგ წარდგენილიყო ევროსასამართლოში. ჩვენ ყველაფერი გავაკეთეთ იმისთვის, ამ საქმის წარმომადგენლებმა ეროვნულ დონეზე, რომ ოჯახისთვის, დაზარალებული ოჯახისთვის დამდგარიყო ის სამართლიანი შედეგი, კანონიერი შედეგი, კანონის უზენაესობიდან გამომდინარე მომხდარიყო ყველა დამნაშავის კანონის წინაშე წარდგენა, გასამართლება და ადეკვატური სასჯელი, რაც ჩადენილი დანაშაულის სიმძიმის ხასიათიდან გამომდინარე არსებობდა, თუმცა სამწუხაროდ გარკვეული გარემოებების გამო, როგორც სასამართლო სისტემა, ასევე ბრალდების მხარე არ აღმოჩნდა მზად, რომ საქმეზე სრულად შემდგარიყო ჭეშმარიტება. ამიტომ საქართველოს უზენაესი სასამართლოს აპრილში მიღებული განაჩენის შემდგომ, რომელმაც ქვემგომი ინსტანციის ორი ინსტანციის სასამართლო გადაწყვეტილება დატოვა ძალაში, აი ამ დარღვევების გათვალისწინებით ჩვენ მივიღეთ გადაწყვეტილება, რომ საქმე წარდგენილიყო ევროსასამართლოში. სტრასბურგში მელტონიანები საქართველოს წინააღმდეგ უკვე გაიგზავნა. 28 ნოემბერს მოხდა ჩვენი მხრიდან საჩივის წარდგენა. სტრასბურგის სასამართლოში მელტონიანების საქმის ინტერესებს დაიცავს თქვენთვის და ყველასთვის ცნობილი ევროსასამართლოს ექსპერტი, იურისტი ქალბატონი ლია მუხაშავრია, რომელიც მედიას და საზოგადოებას გააცნობს იმ სავარაუდო დარღვევებს და ევროკონვენციით დასახელებული ამ ორი მნიშვნელოვანი ფუნდამენტური მუხლის დარღვევის კონკრეტულ გამოვლინებებს, რომელიც ამ საქმეში აღმოჩენილი, დანახული და შეფასებული იქნა, და ჩვენ გვაქვს სრული რწმენა და იმედი, რომ რაოდენ რთულიც არ უნდა იყოს ჩვენთვის გადაწყვეტილება, რომ საქართველოს წინააღმდეგ წარდგენილიყო აღნიშნული საჩივარი, ეს არის მაგალითი იმისა, რომ ოჯახმა ეროვნულ დონეზე ვერ იპოვა სამართალი, სამართლიანობა და იძულებული გახდა, რომ ჭეშმარიტების დადგენის გზით წასულიყო და ედავა საქართველოს წინააღმდეგ ფუნდამენტური უფლებების დარღვევის საკითხზე ევროსასამართლოში. ეს ჩვენთვის რთული გადაწყვეტილება იყო, თუმცა რაციონალური იმ მაღალი მიზნიდან გამომდინარე, როდესაც ერთ მხარეს არის ხელყოფილი სიცოცხლე, სამართლიანი სასამართლოს უფლების დარღვევა, არაეფექტიანი საგამოძიებო მოქმედებები და ამის შედეგად და ამ საქმეში გამოვლენილი გარკვეული დარღვევების შედეგად ალბათ სახელმწიფომ უნდა იფიქროს იმ დარღვევების სწრაფ აღმოფხვრაზე და პრევენციაზე, რომელიც არ შეიძლება სხვა საქმეზე ელემენტარულად დადგეს. ჩვენ სისტემური დანაშაულებების პერიოდი გავიარეთ, ჩვენ დავძლიერ გარკვეული სირთულეები, ძალმომრევობა სახელმწიფოს მხრიდან, რაც 2012 წლამდე არსებობდა ამ ქვეყანაში და არსებობდა არაერთის სახელმწიფოს მხრიდან წაგებული დავა ევროსასამართლოში და რაოდენ სამწუხაროა, რომ აღნიშნული საქმე, რომელიც წარედგინა ევროსასამართლოს და რომელიც წარედგინა სწორედ სამართლიანი სასამართლოს უფლების სავარაუდო დარღვევის, რაც ყველაზე საგანგაშოა, სიცოცხლის ხელყოფის უფლების სავარაუდო დარღვევის საფუძველზე მოხდა 2016 წელს იმ ხელისუფლების პირობებში, რომელმაც სამართლიანობის სახელით შეცვალა სწორედ ის ხელისუფლება, რომელიც სისტემურ დანაშაულებებს ჩადიოდა ადამიანის უფლებების დაცვის სფეროში და რაოდენ სამწუხაროა, რომ ამ ხელისუფლების პირობებში ოჯახმა ვერ შეძლო სამართლიანობის აღდგენა და მისთვის სამართლიანობის აღდგენა დღესდღეობით არის მხოლოდ სტრასბურგის სასამართლოს
მომავალი გადაწყვეტილების მოლოდინი. Თქვენ ნებართვით მე სიტყვას გადავცემ ევროსასამართლოს სპეციალისტ საჩილის ავტორს ქალბატონ ლია მუხაშაურიას, რომელიც სრულფასოვნად წარმოგვიდგენთ იმ გესაუბრებათ იმ დარღვევების შესახებ, რომელიც მელტონიანების საქმეში არსებობს. ქვენ ყველა მიცით მაჩალიკაშვილი სარალიძე. მე მინდა რომ ყველამ ასევე იცოდეს და გაიგოს მელტონიანების გვარი და მათი საქმე, იმიტომ რომ ესეც არის ჩვენი საყოველთაო უბედურების გამოძახილი. საყოველთაო უბედურება კი მდგომარეობს იმაში, რომ ყველობის საქმეთა გამოძიებას პროკურატურა არაწარმოებს, ვერ აწარმოებს და ამახინჯებს საქმეს გამოძიების პროცესში, ისე რომ მე სასამართლოებშიც ამ საქმეზე მოხდენილი დარღვევების გასწორება არ ხდება და ჩვენ და დაზარალებულები იძულებული ვართ მივართოთ ევროსასამართლოს. ესეც ჩემი ღრმარწმენით მელტონიანების საქმე არის ნათელი მაგალითი იმისა, როგორ არ უნდა მოხდეს მკვლელობის საქმის გამოძიება და სასამართლოში განხილვა. ეს არის საკმაოდ რთული საქმე და ჩვენ შევეცადეთ აგვეღო ამ საქმიდან უამრავი დარღვევის ფონზე ყველაზე მსხვილი დარღვევები, რომლებიც ასახავს ამ ქვეყანაში ინსტიტუციურ და სისტემურ პრობლემებს, როგორც კანონმდებლობაში, ისე პრაქტიკაში. თქვენ იცით, რომ თუ სტრატეგიულად მნიშვნელოვანი საქმე არ არის, ევროსასამართლო მას ან არ იღებს, ან არ განიხილავს, ან არასათანადო გადაწყვეტილებას იღებს. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანი იყო ამოგვეკრიბა ამ საქმიდან ყველაზე მსხვილი და ყველაზე მნიშვნელოვანი და ამ ქვეყნისთვის ყველაზე ტიპიური და გამოუსწორებელი დარღვევები და გვეცადა, რომ ამ საქმეზე მიღებული გადაწყვეტილებები არსებული შეუძლებელი, მე ვიტყოდი შეუძლებელი ვითარება ოდნავ მაინც შევცვალოთ. პირველ რიგში ეს არის სიცოცხლის უფლების დარღვევის საკითხი, ანუ ჩვენ ყველამ ვიცით რა მოხდა მაჩალიკაშვილის საქმეზე, რა მოხდა სარალიძის საქმეზე და რომ სათანადო გამოძიება არ ჩატარდა, პროკურატურამ დაამახინჯა საქმე, ზუსტად ასე მოხდა მელტონიანების საქმეში. ქვემო ქართლის საოლქო პროკურატურამ ეს საქმე არ გამოიძია და სასამართლოში საქმე წარიმართა ისე, რომ დღეს ფაქტობრივად დაზარალებული ადამიანი აეკ მელტონიანი, რომლის შვილი არის დაზარალებული მას ამ ინციდენტის და ამ მთელი ისტორიის შედეგად ჰქონდა დაზიანება მიღებული, ფეხი მოტყდა მას, ეს საქმე, ასე ვთქვა, წავიდა იმგვარად, რომ მელტონიანები არ არიან დაზარალებული და ხანდაზმული ადამიანი აიქ მელტონიანი, რომელიც გახლავთ საქართველოს პარლამენტის ყოფილი წევრი, ღირსების ორდენით დაჯილდოებული ადამიანი, დღეს შვიდწლიანი პატიმრობით სასჯელს იხდის, უკვე მეოთხე წელია. გამოძიების გარდა პრობლემა ამ საქმეში, ძალიან მნიშვნელოვანი პრობლემა, გახლავთ ის, რომ ევროსასამართლოს სტანდარტი, ევროკონვენციის დადგენილი სტანდარტი, რომ სამართლიანი სასამართლოს უფლება ნიშნავს დამოუკიდებელი და მიუკერძოებელი მოსამართლეების მიერ და სასამართლოს მიერ საქმის განხილვას, ამ საქმეშიც დარღვეულია. თქვენ ყველამ კარგად იცით, რა უბედურება ტრიალებს ახლა უზენაეს სასამართლოში მოსამართლეთა შერჩევა დანიშნვის საკითხზე. და ამ საქმეში გამოიკვეთა ის, რომ დღეს ერთადერთი სისხლის სამართლის მოსამართლე ყავს ჩვენ საქართველოს უზენაეს სასამართლოში, ეს არის გიორგი შავლიაშვილი, და ვინაიდან უზენაესმა სასამართლომ კანონის მიხედვით სამი მოსამართლის შემადგენლობით უნდა განიხილოს საქმე, მელტონიანების საქმე განიხილა სამმა მოსამართლემ, რომელთაგან ერთს აქვს სისხლის სამართლის სპეციალობა, ხოლო ორს, ალავიძეს და ქათამაძეს, არ აქვთ. ისინი ერთი ადმინისტრაციულის, მეორე სამოქალაქო საქმის სპეციალისტია. ანუ ეს ნიშნავს იმას, რომ სასამართლო არ არის დაკომპლექტებული კვალიფიციური მიუკერძოებელი და დამოუკიდებელი მოსამართლები და მათ მიერ განხილული საქმე და გამოტანილი განაჩენი არ შეესაბამება ევროკონვენციის მოთხოვნებს. თქვენ წარმოგიდგენიათ ეს რა მასშტაბური დარღვევაა, იმიტომ რომ ეს მოხდა არამხოლოდ მელტონიანების საქმეში, ეს ხდება დღეს ყველგან, სადაც უზენაეს სასამართლო არასაკმარისი შემადგენლობის გამო
პლენუმის დადგენილებით ავალებს ადმინისტრაციულ და სამოქალაქო პალატის წევრებს განიხილონ სისხლის სამართლის საქმეები. ეს არის ძალიან სერიოზული სისტემური და ინსტიტუციური პრობლემა და ჩვენ გვინდა ამ საკითხზე ფოკუსირება ამ საქმის გასაჩივრების პროცესში. მესამე ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი გახლავთ დაზარალებული და მისი საპროცესო საკანონმდებლო წესით დადგენილი უფლებები და ის პრაქტიკა, რომელიც დაზარალებულის მიმართ არსებობს გამოძიებასა და სასამართლოში. ღმერთმა ყველა დაიფაროს დაზარალებულის სტატუსისგან, მაგრამ როგორც კი ადამიანს ჯერ დიდი ბრძოლაა საჭირო, რომ დაზარალებულად გცნოს გამოძიება, მაგრამ როგორც კი მიიღებს დაზარალებული ამ სტატუსს, არანაირი პროცესუალური უფლება მას აღარ გააჩნია. იქამდეც, რომ მას არ აქვს უფლება გაეცნოს საქმის მასალებს, გადაიღოს ასლები, დაწეროს რაიმე საჩივარი ან დაწეროს შუამდგომლობა და მოახდინოს რაიმე ზეგავლენა საქმის გამოძიებასა და სასამართლოში განხილვაზე, თუ კი ამას არ აკეთებს პროკურორი. მას ამის არანაირი ბერკეტი, არც სამართლებრივი, არც პრაქტიკული არ აქვს. მელტონიანების საქმეში გვაქვს რამდენიმე ათეული საჩივარი, დაწერილი მხოლოდ პროკურატურის მისამართით, თავარი პროკურორიდან დაწყებული მისი მოადგილეები, ქვემო ქართლის საოლქო პროკურორი, მისი მოადგილეები, ყველგან, მაგრამ ვერანაირი ზეგავლენა მათ გამოძიებაზე ვერ მოახდინეს, იმიტომ რომ კანონით და ამას ურცხვად წერს როგორც გამოძიება პასუხში ისე სასამართლო, რომ თქვენ ბრძანდებით დაზარალებული და თქვენ არა გაქვთ უფლება მოითხოვოთ საქმის მასალების გაცნობა, მოითხოვოთ ავანთული მოქმედების ჩატარება და თქვენ ამას ვერ გაგიკეთებთ. და ეს წერია შავით თეთრზე. ამიტომ ეს არის ძალიან სერიოზული პრობლემა ამ ქვეყანაში, რომელიც ჩვენი მტკიცებით წარმოადგენს სწორედ ამ კატეგორიის მკვლელობის საქმეთა გამოძიების, არასწორი გამოძიების და სასამართლოში განხილვის საფუძველს და საბაბს. მაგრამ უნდა გითხრათ, რომ ეს საპროცესო ცვლილებები ჯერ კიდევ ადეიშვილის დროს იყო მიღებული, როდესაც დაზარალებულს მოუსპეს ყოველგვარი შესაძლებლობა, რაიმე პროტესტი გამოეთქვა, რაიმე გაესაჩივრებინა, მთელი ეს უფლებები კანონმდებელმა მისცა პროკურორს. მაგრამ იცით რა ხდება? პროკურორმა თუ არ მიგიღო, თუ არ შეხვდა, თუ ტელეფონზე არ დაგელაპარაკა და ამის შესაძლებლობა თქვენ იცით რა კარგად აქვთ მათ, ალბათ ყველას გახსოვთ სარალიძე, რომელმაც ფიზიკურად ვერ შეაღწია გენერალური პროკურორის შენობის ეზოში, გახსოვთ რა ინციდენტი იყო ჭიშკართან. ზუსტად იგივე მდგომარეობაში არიან ეს ადამიანები, რომლებმაც ვერაფრით ვერ მიაღწიეს რაიმე თუნდაც მცირედი ზეგავლენა მოეხდინათ პროკურატურაზე გამოძიების ეტაპზე და სასამართლოში. მე მინდა ვთქვა, რომ ეს არის ძალიან დიდი სამი საკითხი, რომელზედაც ჩვენ გვინდა, რომ ევროსასამართლომ იმსჯელოს, მიიღოს პრეცედენტული გადაწყვეტილება და შეცვალოს ამ ქვეყანაში არსებული უკანონობა. და კიდევ ერთი საკითხი, რომელიც ასე ვთქვათ, ამ საკითხებთან ორგანულად არის დაკავშირებული, ეს გახლავთ ის, რომ ის კონფლიქტი, რომელიც მელტონიანებისა და თამარიანების ოჯახებს შორის არსებობდა რეგიონში, არა მარტო ადგილზე სოფელში, არამედ მთელ რეგიონში, ყველასთვის იყო ცნობილი და მიუხედავად იმისა, რომ ასეთი კონფლიქტური ვითარება იყო და რამდენიმე დანაშაულებრივ ფაქტს ჰქონდა ადგილი, რომელიც არ გახმაურებულა და მაშინ არ მომხდარა ძალიან მძიმე შედეგით ამ ფაქტების დასრულება, პოლიციამ ადგილზე არაფერი არ გააკეთა. უფრო მეტიც, როდესაც მოხდა ავტომანქანით გადავლა, დაჯახება მელტონიანზე, რომელმაც მიიღო ღია მოტეხილობა ამის შედეგად, პოლიცია გამოიძახეს, სასწრაფო გამოიძახეს, პოლიცია მოვიდა, ნახა ფაქტი და დატოვა ადგილი. მიუხედავად იმისა, რომ დაზარალებულიც და მისი ოჯახის წევრებიც პოლიციის უფროს ეუბნებოდნენ, არ წახვიდეთ დარჩით, იმიტომ რომ მოსალოდნელია მეტი უბედურება. და მიუხედავად ამისა, სულ რამდენიმე წუთში ორი ადამიანი მოვიდა იქ ადგილზე და მოხდა თოფის გასროლით ანდრანიკ მელტონიანის მკვლელობა. ანუ აშკარად გამოკვეთილია, რომ პოლიციის გულგრილობას, სამსახურებრივი მოვალეობის შეუსრულებლობას ერთი დანაშაულის მეორე უმძიმეს მკვლელობის დანაშაულში გადაზრდა მოყვა და ამაზე არანაირი რეაგირება, გამოძიებას არ მოუხდენია.
რამდენიმე ათეული საჩივარი დაწერილია სწორედ ამ ფაქტის გამო, რომ პასუხისგებაში მიცემოდა ადგილობრივი პოლიციის უფროსი და წალკის რაიონული სამმართველოს უფროსი. Და როგორც იქნა, ივლისის 30-ში ეს დანაშაული მოხდა, თებერვალში მომავალი წლისა დაიწყო გამოძიება, მაგრამ წარმოიდგინეთ, დღემდე გამოძიება დაუსრულებელია პოლიციელთა სამსახურებრივი გულგრილობის ფაქტზე, რომელიც კი აღძრეს, მაგრამ ვითომ იძიებენ და არ დაადგა საშველი. Ანუ რა მინდა ვთქვა, 21 საუკუნეში ევროპის საბჭოს სახელმწიფოში და დღეს ჩვენ თავმჯდომარე ვართ ხო ევროპის საბჭოსი, პოლიცია ყველაფერს უნდა აკეთებს პირველ რიგში პროფილაქტიკური ღონისძიებების სახით, რომ საქმე, კონფლიქტი და ურთიერთობა დანაშაულამდე არ მივიდეს. ხოლო მელტონიანების საქმეში ვხედავთ, რომ დანაშაულის ფაქტზე გამოძახებული პოლიცია შემთხვევის ადგილიდან წავიდა და ამით პირდაპირ შეუწყო ხელი იმას, რომ ერთი დანაშაულის შედეგად მეორე უმძიმესი მკვლელობის დანაშაული მომხდარიყო. და მიუხედავად ამისა, არავინ ამისათვის არ დაშლილა და არავის პასუხი არ მოსთხოვია. და ჩვენ ვფიქრობთ, რომ ესეც არის ამ ქვეყნის ძალიან სერიოზული სისტემური პრობლემა, იმიტომ რომ ჩვენთან პოლიცია კარგად რომ მუშაობდეს და იმას, რა ქვია, ამ მანიფესტაციებს და საპროტესტო აქციებს არიდგეს, რა თქმა უნდა, უკეთ მიხედავდა იმ უპირველეს მოვალეობას, რომელიც მას ეკისრება. აი ეს არის მოკლედ, რაც მინდოდა მეთქვა ამ საქმეზე და მე ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ჩვენ შევძლებთ ამ საქმით ევროსასამართლოს დავანახოთ ყველაზე მსხვილი, ყველაზე საჭირო როტო სამართლებრივი პრობლემები, რომელიც ქმნიან უმწვავესი ფუნდამენტური უფლებების დარღვევას ამ ქვეყანაში და არც სამართლებრივი მექანიზმები, არც ინსტიტუციური მოწყობა ამ ქვეყნისა საკმარისი არ არის იმისათვის, რომ დარღვეული უფლება ქვეყნის შიგნით აღიდგინოს ადამიანმა და არ მოუწიოს ძალიან ხანგრძლივად ევროსასამართლოში ბრძოლა იმისათვის, რომ დაადგინოს პრეცედენტული გადაწყვეტილება და შეცვალოს არსებული უკანონობა. ერთი კითხვა მაქვს, მოკლედ რომ ვიცხოთ, ვერ იმას, ანუ ევროსასამართლოს გასხოვდა და დაგა. კი ბატონო, ევროსასამართლოს მოთხოვნა, ევროსასამართლოს მიმართ მოთხოვნა არის შემდეგი: დაადგინოს ევროკონვენციის მეორე მუხლის დარღვევა, დაადგინოს ევროკონვენციის მეექვსე პირველი მუხლის დარღვევა, სამართლიანი სასამართლოს უფლების დარღვევა, არასწორი და არაკვალიფიციური შემადგენლობის გამოუზენა სასამართლოში, დაადგინოს ევროკონვენციის მეექვსე, მესამე D პუნქტის დარღვევა, რომელიც გულისხმობს მოწმეთა და დაზარალებულთა თანაბარ მდგომარეობაში ჩაყენებას სასამართლო განხილვის პროცესში, რაც ამ საქმეში დაირღვა, მეორე მუხლის დარღვევას მეთვრამეტე მუხლთან მიმართებით. თქვენ ყველას გახსოვთ, რომ ეს მეთვრამეტე მუხლი დამოუკიდებელი მუხლი არ არის და მხოლოდ ექვს საქმეშია გადაწყვეტილი, მათ შორის ვანო მერაბიშვილის საქმეში, როდესაც დარღვევას სარჩულად უდევს ფარული პოლიტიკური მოტივები. და აქაც იმის გამო, რომ მაიკ მელტონიანი გახლავთ ძალიან მნიშვნელოვანი ფიგურა რეგიონში, ძალიან დიდი ხნის და ადგილზე პატივსაცემი პოლიტიკური მოღვაწე, ამასთან არის უშუალოდ დაკავშირებული ის, რომ ყოლობის ფაქტი მოხდა, მაგრამ ამ ფაქტის არც გამოძიება და არც სასამართლოში განხილვა სათანადოდ არ მოყოლია. და აი ეს მუხლები არის კონკრეტულად ჩამოთვლილი საჩივარში, როგორც მოთხოვნა. დიახ, დაზარალებულად არიან ცნობილი. ესე იგი, ჩვენი მომჩივანები, ვისი სახელითაც მე მოქმედებ, გახლავთ გარდაცვლილი მოკლული ანდრანიკ მელტონიანის დედა, ქალბატონ ინგა აივაზიანი და მერგელ მელტონიანი ანდრანიკის ბიძაშვილი, დაპატიმრებული აი მელტონიანის შვილი. კი ბატონო. 28 ნოემბერს უკვე გაგზავნილია საჩივარი ქართულ ენაზე. ეხლა მე ვამზადებ ინგლისურ თარგმანს და გავაგზავნი ინგლისურსაც მე თვითონ, იმიტომ რომ ეს ცოტა არ იყოს უცნაური ამბავია. ვერასოდეს ვერ შეამოწმოთ, როგორ ითარგმნება იქ შენს მიერ გაგზავნილი ქართულენოვანი ტექსტი და ამიტომ ჯობია შენ თვითონვე გავგზავნო ის ინგლისურად.